ოეს მემკვიდრენი limited liability კორპორაცია წარმოადგენს. Მადლიერებით და სიყვარულით უძღვნით ქართველ ერს და მის სამღვდელოებას. Documentary film მართლმადიდებლობის ტრიუმფი. Განუფართოვოს ღმერთმა იაფეთს სემის კარვებში და ემკვიდროს. Მოახლოვ და იაფეთის დროება. Ვინ არის ეს უძველესი ერი, ვინც იაფეთს თავის უშუალო წინაპრად მიიჩნევს. Da vinc David Cinastar Metqolish tamomavalta shorisa. Visi duma Lodinshi arian, vis moakhloebas ganuqvetliv ganshtreten. Ვისათვის ემზადება და უღალავად მთელი ქვეყანა. Რომელი მიწაწყალია ეს, ვისაც ჯერ კიდევ ახსოვს ქვეყნიერების დასაწყისი. Მიწაწყალი ოქროსი, ვისაც ედემის ბაღი ახსოვს. Და ასევე იასონი და არგონავტები. Სამშობლო ვაზისა, ვისაც ახსოვს ნოე. Მიწაწყალი, სადაც უძველესი აფთიაქი აღმოცენდა და სადაც ახსოვთ მედეა. Სადაც ძველ ებრაელთა მიერ ერთი ღმერთის მცნება ეუწყათ და შემდგომ პირველ მოციქულმა ანდრიამ ქრისტიანობა უქადაგათ. Და შემდეგ კი ბოლო მოციქულმა მადათამაც. Და ვისი წმინდა ნაწილებიც აქ განისვენებს. Მაშ ეს ხომ არ არის მიწაწყალი ყოველივე პირველისა, და ყოველივე ბოლოსი. Ვის იმას მაინდამაინც თვითონ მეპირადად რაღაცნაირად მაინდამაინც არ იმაშვევი ხოლმე რა. Მე უფრო ის მაწუხებს რომ მე დღეს რომ ვერ გავატარე, ჯანდელი ჩემი დღე ისე როგორც შეიძლებოდა რომ უკეთ გამეტარებინა რა. Ანუ აი ჩემი სიმითი აი აზრით რაღაცნაირად მეორეთ მოსლას შეიძლება კაცობრიობა დიდი ხანია დავუშვათ ელოდება. Მაგრამ ძალიან ბევრი ამასობაში წარს გაუკვე ხთვის წინაშე რა. Და მნიშვნელოვანი არის არა ის, რომ დავუშვათ გინდა თუ არა მეორეთ მოსვლას ელოდებოდე სიტყვაზე. Არამედ რაღაცნაირად ეს შენი როგორც უფალი ესე გვასავლის, რომ აი ერთი დღე იცხოვრო ისე, როგორც აი ხთვისათვის არის სათმო. რაღაცა და არის. რა ამბავს აუწყებენ თავიანთ თავს და დანარჩენ მსოფლიოს. Რა ქვეყანა ის, სადაც ახალგაზრდებს აქ ხილვანი და მოხუცებს ოცნებანი. ამერიკა იწვის ზევიდან, ცეცხლია ზევიდან, სადა სადამერკიდან, ამერიკა და ის ორი სახლი მაჩვენა. ზევიდან ცათამბჯენები ჩამოინცგრევა, დამიჯერებ ახლა მერკი, ცეცხლია ზევიდან, ასე მითხრა ბიჭო. ქვეყანა, სადაც ხეებიც კი ლოცვაშია ზიდულან. დაგვრჩა კიდრო. ეს სიწმინდეები რა შეიძლებაცოს ისე ხვთვის კუთხეებით ეს თან ჩაიძირება წყალში და ქვეყანა რომელზეც მრავალი წინასწარ მეტყველება მიანიშნებს წინასწარ მეტყველებანი ჯერ ნაკლებად ცნობილი მსოფლიოსთვის დიამ მეორე თვისა ჩვენ ამით უკვე დასტურს მივიღებთ იმ ყველა შეკითხვას რა თქმა უნდა დღეს ბევრი რაღაცა ხდება მაგრამ ეს რაც მომხდარა შეიძლება ყოველთვის მომხდარა მაგრამ ვერის ხშობელი რომ საბოლოოდ დაბზანდება საქართველოში ეს უკვე იქნება პირდაპირი ნიშანი მეორეთ ვინ არის ეს ერი ვინც არივიწყებს ღვთისმიერ ბოძებულ რაობას ისინიც ამბობენ ჩვენ ვართ ცოდვილნი მაგრამ მათი მცდელობაც და მოღვაწეობაც უფლის სამსახურშია. მათი ისტორია სისხლითაა მორწყული, საუკუნიდან საუკუნემდე.
მოწამეთა სისხლით მორწმული, ვინც სარწმუნოების დასაცველად ეწამა. ეს არის მორწმუნე ერი ქართველი, დღეს ნაკლებ ცნობილი, ერი ახალი იერუსალიმისა. Და მათია უზენაესი გამარჯვება მართლმადიდებლობისა. იხილეთ მალე, ნოეს მემკვიდრენი. ზეიმი მართლმადიდებელი ქრისტიანობისა, უფალმა უბოძა ერთი სარწმუნოება თავის საყვარელ კაცობრიობას. Сарис сакацобрио сарцмуноеба. Моемзаде мсофлио.